გამარჯობათ, მოგესალმებით. პატრიციამო რადიო მსმენელებო, რადიო არ დაიდარგოს პირდაპირ ეთერში დღეიდან 4 ოქტომბრიდან, ასე ვთქვათ, სტარტიღებს გადაცემა ქართული სპორტი. ალბათ თავად სათაურიდანაც ძალიან კარგად ჩანს, რომ ზოგადად ქართულ სპორტზე იქნება გადაცემა მიზღვნილი ქართული სპორტის და სპორტსმენების მიმართ და ყოველ შამშაბათს 13 საათზე ვისაუბრებ სწორედ ქართველ სპორტსმენებზე. ძალიან საინტერესო თემები გვექნება. დღეს არის ამ გადაცემის ერთგვარი დებიუტი. მე დავით ბანანაშვილი ვარ, აღნიშნული გადაცემის წამყვანი. კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით და იმედ ვიტოვებ, რომ ეს გადაცემა დიდი ხნის განმავლობაში გაგრძელდება და იარსებებს და ჩვენი რადიო მსმენელის და ასევე Facebook მაყურებლის დიდ სიმპათიებსაც დაიმსახურებს და მოწონებას შესაბამისად. მოკლედ, დღეს პირველი გადაცემა და პირველი გადაცემა მინდა მთლიანად მიუძღვნა საჭიდაო სახეობებს, კერძოდ როგორც არის ძიუდო და სამბო. ამას თავისი ობიექტური ახსნა აქვს და მიზეზი აქვს. სულ რაღაც ორ დღეში, 6 ოქტომბერს სტარტს აიღებს უკვე მსოფლიო ჩემპიონატი ძიუდოში, რომელსაც უზბეკეთის დედაქალაქი ტაშკენტი უმასპინძლებს და არ ვიცი, საოცარი შემადგენლობით მიდის საქართველოს ნაკრები. დღეს პრინციპში აიყვეს წუთი წუთზე, შეიძლება ითქვას, რომ მიფრინავს ჩვენი ნაკრები სწორედ ტაშკენტში და მოემზადება აღნიშნული ტურნირისთვის. და სწორედ ამაზე სასაუბროთ დღეს ძიუდოს ექსპერტი რევას პაპუკაშვილი მოუწვიეთ, რომელთან ერთადაც შევაჯამებთ აღნიშნულ, უბრალოდ შევაფასებთ მოახლოებულ მსოფლიო ჩემპიონატს და ვისაუბრებთ ამის პროგნოზებზე. გნებავთ რაც კიდაც დავარქვათ. ვაქტია, რომ ძალიან ძლიერი შემადგენლობით მიდის. რეზო ამავდროულად არის ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი და ძალიან საინტერესოა, რომ სწორედ პირველი გადაცემა ძიუდოს მიეძღვნება. რეზო, შუადღე მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში, რომ მოიცალე და მოხვედი დღეს ჩვენთან სტუდიაში. როგორია მოლოდინი? მოდი პირდაპირ დავიწყო და გადავიდეთ საქმეზე. ორ დღეში იწყება მსოფლიო ჩემპიონატი და უძლიერეს შემადგენლობა შეკრება შეიძლება თამამ თქვა ლაშა გურჯიჯიანმა. სალმები დათო, მივესალმები რადიო არ დაიდაროს მსმენელს. პირველეს ყოვლისა მინდა მოგილოცო ახალი გადაცემა და როგორც ყოველთვის საინტერესო იყო და შინაარსიანი იყო შენი გადაცემები, დარწმუნებული ვარ ესევე იქნება ეს გადაცემაც და საინტერესო იქნება რადიო არ დაიდაროს მსმენელისთვის. რაც შეეხება მოლოდინს, ჩვენი ძიუდოისტებისგან ყოველთვის მოლოდინი გვაქვს, რა თქმა უნდა, ისინი ყოველთვის მოწინავე პოზიციებზე არიან და ყოველთვის გვახარებენ და დარწმუნებული ვარ ამ მსოფლიო ჩემპიონატიდანაც ჩვენ გულშემატკივრებიც და თვითონ სპორტსმენებიც და მწვრთნელებიც ვფიქრობ მაყოფილები იქნებით მათი გამოსვლით. რეზო, რა გვაძლევს აი ამ ოპტიმიზმის საფუძვლის? გასაგებია, რომ უძლიერეს შემადგენლობა ყოს და ალბათ იაპონიის ნაკრების მერე ვაშთაშორის ეს უძლიერეს შემადგენლობა არავის არ ეყოლება ამ მსოფლიო ჩემპიონატზე. თუმცა იცი რატო გეკითხები ამას? იყო რაღაც ასთა სხვადასხვა ობები, ნუ რომელი წონები უნდა გაურებულიყო, რომელი არა, საერთ დეტალებზეც უკვე ნელ-ნელა ჩავიდეთ და 90 იყო ყოველთვის თითქოს რაღაც ბოლო წლებში საკამათო თემა, მაგრამ ნუ წვრთნელმა ესე გადაწყვიტა და ბექაური და ლუკა მაისურაზე იქნებიან. იქ ბეხა ვინიაშვილზე იყო თითქოს რაღაცა პრეტენზიები, რომ რატო არ წაიყვანეს, მაგრამ ამას მერე აუხს, ანუ რა გვაძლევს პირველ რიგში იმის საფუძველს, იმის თქმის საფუძველს, რომ ეს მსოფლიო ჩემპიონატი იქნება ჩვენ ძიუდოისტებისთვის წარმატებული, გარდა იმისა, რომ ვიცით, რომ ძალიან გამოცდილი სპორტსმენები არიან. აი კიდე რა შეიძლება, რა ნიუანსი შეიძლება ვისაუბროთ? პირველ რიგში ალბათ დათო ის, რომ ისტორია გვაქვს უძლიერესი ზოგადად ქართველებს ძიუდოში და მოდი ვიტყვი იმას, რომ არ არსებობს ოლიმპიური თამაშები, რაც ჩატადა და რაც ძიუდო შეიტანეს ოლიმპიურ თამაშებზე, ჩვენი სპორტსმენები მედლის გარეშე წამოსული. კი ბატონო. ამასთან ერთად მინდა დავამატო ის, რომ ოლიმპიური თამაშები 4 მედლით დავასრულეთ, 1 ოქრო და 3 ვერცხლი იყო და ეს იყო მართლაც, ვერ ვიტყვი, რომ მოულოდნელი შედეგი, თუმცა აქამდე ესეთი შედეგი არ დაგვიდა. 7-დან 4 ფინალი ვიჭიდაო, 7 წონიდან ვაჟებში. კი ბატონო. და ცოტა იღბალიც რო ყოფილიყო, შეიძლება და უფრო მეტი ყოფილიყო, ანუ ვერცხლის ნაცვლად რა. ამიმედის საფუძვლის კიდე ისიც გვაძლევს, რომ ძალიან აქტიურად ჩაერთო საქართველოს ნაკრების ამჟამინდელი უფროსი მწვრთნელი ლაშა გურჯიჯიანი სამწვრთნელო პროცესში. ანუ ლაშა როგორც წარმატებული სპორტსმენი იყო, ამავე დროს გამოდგა წარმატებული მწვრთნელიც, მან ის ჯერ ახალგაზრდებში დაამტკიცა და ბევრი ის ახალგაზრდა, რომელიც ლაშას ხელში იყო ნაკრებში, დღეს უკვე ეროვნულ ნაკრებშია და წამყვანებიც არიან.
მოკლედ თვითონ კონტინგენტიც ისეთია, რომ გამოცდილები არიან, შეიძლება ითქვას სამი მსოფლიოს ჩემპიონი ყოფს გუნდში, ლოხუმჩხვიანი, შავდათუაშვილი და გურამ თუშიშვილი. ევროპის ჩემპიონები უამრავი ყავს, თითქმის ყველა ევროპის ჩემპიონია. მედალოსნებზე რო აღარაფერი ხო? დები სულამანიძის გარდა ყველასა კონტინენტის ჩემპიონატი მოგებული და რა ვიცი, ძალიან ბევრი ბევრი მიზეზია რო გჯეროდეს, ხო? იმისი რომ ჩვენ ფავორიტის რანგში ჩავდივართ, სწორედ აღნიშნული რომ იაპონია ჯერჯერობით და დარწმუნებული ვარ რომ მალე გაუწევთ კონკურენციას იაპონიასაც და მალე ვეცდებით იმას რომ პირველ პოზიციაზე გადავიდეთ და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ყველასთვის ანგარიშ გასაწევი ძალაა საქართველოს ნაკრებს. კი ბატონო, ამაში 100% გეთანხმები რეზო და შენ ლაშა გუჯაჯიანზე საუბრობდი რომ აი ახალგაზრდებმა გამოიარეს მის ხელში ხო აი იგივე ბექაური და არ მინდა ვინმე გამომჩეს აი ახალგაზრდული ნაკრებიდან და ისინი ყველა ეროვნული ნაკრების ნუ პრაქტიკულად ძირითად ბირჟს წარმოადგენენ უკვე. გარდა იმისა რეზო რომ ლაშა არის ძალიან ძლიერი სპეციალისტი, აი თავარი ნიუანსი, თავარი პლუსი ჩემი აზრით ლაშასთვის არის, რომ არის ძალიან ძლიერი ფსიქოლოგი და ძალიან ძლიერი მოტივატორი ნაკრებისთვის. არაერთი ჩანახატი, არაერთი ვიდეო, არაერთი რაღაცა ვინახავს ხო ეს ფრაგმენტები იგივე სოციალურ ქსელებში და ისა ამოღებული რომ აი როგორ მუხტავს ბიჭებს. აი რამდენად მნიშვნელოვანია რეზო შენი აზრით ბიჭებისთვის აი მწვრთნელის ესეთი დამოკიდებულება და ესეთი მიდგომა? მნიშვნელოვანი კი არა და უმნიშვნელოვანესია და თო სწორედ ამით არის ლაშა გუჯაჯიანი ძლიერი სპეციალისტი, რომ სწორედ ეს აქვს დაჭერილი, ანუ ყველა სპორტსმენი იქნება ეს თუ არ არის მარტო სპორტსმენებზე საუბარი, ყველა ადამიანს უნდა ინდივიდუალურად მიდგომა ზოგს, მოფერება სიამოვნებს ზოგს, ჩხუბის სიამოვნებს ზოგს, ხო აი სხვადასხვა ანუ გამომდინარე იქიდან თუ სპორტსმენი როგორი ხასიათის არის. აი სწორედ ესა ლაშას კოზირი, მე ვფიქრობ სწორედ ესა ლაშას კოზირი. ნუ ეხლა სამწვრთნელო პროცესი იქ სხვა არის, მაგრამ ის მიდგომა რომ შეიძლება მოჭიდავეს, არ კონდეს ვარჯიშის ხასიათი, შეიძლება ეზარებოდეს, შეიძლება დაღლილი იყოს, მაგრამ მიუდგეს მწვრთნელი ისე, რომ მოიყვანოს ხასიათზე. მე ახლა კონკრეტული გვარისგან თავს შევიკავებ, მაგრამ ერთ-ერთმა ტიტულოვანმა სპორტსმენმა პირადად მე მითხრა, რომ ევროპის ჩემპიონატზე მესამე ადგილისთვის შეიძლება ზოგიერთი მსმენელი მიხვდეს. კიდევ ასვიზია საუბარი, მითხრა, რომ პირადად ლაშა გუჯაჯიანმა მომაგებინა შეხვედრა. საერთოდ არ ვიყავი განწყობილი, უბრალოდ ჩემპიონობისთვის იყო განწყობილი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ წააგო შეხვედრა, წინასწარი შეხვედრა, გადაწყობა საერთოდ ძნელია ხოლმე მე. ხასიათზე და სწორედ ლაშა გუჯაჯიანის დამსახურება ჩემი ბრინჯაო პირდაპირ მითხრა ამ სპორტსმენმა და ისე, რომ ლაშას სწორედ ეს კოზირი უჭირავს და ამით არის ჩვენი ნაკრები იმაზე ძლიერი კიდე, სხვა კრიტერიუმები რო არ დავასახე. მოდი რეზო, ეხლა ნელ-ნელა უკვე წონების მიხედვით გავიაროთ ჩვენი შემადგენლობა ჯამში მსოფლიო ჩემპიონატზე. ჩვენს რადიო მსმენელს რო აუხსნა და უთხრა, ორი წონის გაორების უფლება აქვს ნებისმიერ ნაკრებს, ეს არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ ვიქნებით სხვა ქვეყნის ნაკრები იქნება და ჩვენ გავაორეთ ის ორი წონა, რომელიც უნდა გაგვეორებინა. ამაზე ალბათ ყველა შევთანხმდებით და ამაზე რა ვიცი, ამ გონია რომ სკეპტიკოსები იყვნენ და ვიღაცა სხვა მიდგომა ჰქონდეთ. ეს წონები არის 90 კილოგრამი და 100 კილოგრამი წონითი კატეგორიები. თუმცა სანამ 90-მდე მივალთ რეზო, დავიწყოთ ქვემოდან, ქვედა წონებით და დავიწყოთ ლოხუმჩხვიანით, მინუს 60 კილოგრამი წონითი კატეგორია. ჩვენი მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი, ძალიან გამოცდილი სპორტსმენი. მე იცი რა მახსოვს რეზო, როდესაც ლოხუმამ მსოფლიო ჩემპიონატი მოიგო ტოკიოში, იაპონიაში, ხას უსვამ ამას. ბევრი იყო სკეპტიკურად სანამ ლუხუმი ჩავიდოდა, რა ტურისტად მიდის. გვახსოვს ხო ეხა ესენი, ამას არც არ ვიგონებთ, ახალს არ ვამბობთ, რომ რა უნდა ლუხუმს იქ იყო, სხვა სპორტსმენებზე იყო თვითონ პრეტენზიები, რომ სხვები უნდა წაიყვანა, მაგრამ ლუხუმა ეს ყველაფერი დაამტკიცა. მიუხედავად ისო ჯერ მოიგო ევროპის ოლიმპიური თამაში, ასე ვთქვათ, ევროპული ოლიმპიური თამაშები და ამას მიაღოლა მსოფლიო ჩემპიონატი. ეს ხო შემთხვევით არ ხდება. ანუ ლუხუმისგან რა შეიძლება, რა შეიძლება ველოდოთ აღნიშნულ მსოფლიო ჩემპიონატზე? ტაკატო წაიყვანეს იაპონელებმა, ესეც ვიცით. ну дато ჯერ დავიწყე ფიგიდან რომ რატო ეგონათ იმ სკეპტიკოსებს კი ბევრი იყო ეს ტურისტად ჩასულა მსოფლიოს ჩემპიონატზე ეს ჩემთვის გაურკვეველია ვინაიდან ლუხუმა სამი თვით ადრე მოიგო ოლიმპიკის ევროპის თამაშები კი ანუ მოქმედი ევროპის ჩემპიონის რანგში მიდიოდა სპორტსმენი რომლისგანაც რო ყოველთვის ყველაფერს უნდა ელოდო არ არის გამორიცხული ლუხუმა ნებისმიერი შეჯიბრი მოიგოს და არც არავის არ უნდა გაუკვირდეს კარგი ეს ერთი ეხლა მოდი ესე ვიტყვი რომ 2019 წელს ლოხუმჩხვიანი გახდა მსოფლიოს საუკეთესო ძიუდოისტი.
მსოფლიოს საუკეთესო ძიუდოისტი გახდი 60 კილოგრამი წონით კატეგორიის ამ საოცარ კონკურენციაში, ხო? აზიელებთან განსაკუთრებით. დღევანდელ ეპოქაში არის ტედი რიდერი, შოჰეი ონო, რა ვიცი, არაერთი ჰიბუმი აბე, რა ვიცი, არაერთი ძიუდოისტი შეიძლება დავასახელო. აი ამ კონკურენციაში რომ მსოფლიოს საუკეთესო ძიუდოისტი გახდები, უკვე მე პირადად ზედმეტად მიმაჩნია ამ ძიუდოისტზე რაიმე სხვა შეხედულება ნებისმიერი გინდა სპეციალისტი იყოს და გინდა ნებისმიერი გულშემატკივარი იყოს. Ну, Лухуми ამ სოფლიო ჩემპიონატებზეც რომ ფავორიტის რანგში ჩადის, ამასაც მე მგონი ამაში ცოტი აზრი არ არსებობს რა. მიუხედავად იმის არეზო რომ როგორც ვახსენეთ აკატო ჩადის და უზბეკებს, ყაზახებს ძალიან აზიელებზე მაგ განსაკუთრებით ახ ახსენე გადატანილი და ის ტაიპეელი და რომელი ერთი ჩამოთვალა. აი ძალიან ძლიერი კონკურენცია იქნება. კი, ძალიან ძლიერი წონითი კატეგორიაა. მარტო ის რა დღის რომ ოლიმპიური თამაშების და სამგზის მსოფლიოს ჩემპიონი ტაკატო ჩადის, როგორც უკვე აღნიშნე, ჩადის ესევე იანგი, არის მსოფლიოს და რეიტინგის ლიდერია საერთოდ, პირველ ნომერია. მსოფლიოს მესამე პრიზიორია და არის ოლიმპიური თამაშების ფინალისტი. არის სხვადასხვა ძიუდოისტები, გარიგოსია იგივე ესპანელი არ დაგვავიწყდეს. ბატონო შერშანი არის ყაზახი. არიან ძიუდოისტები, რომლებიც რა თქმა უნდა ძიუდო ისეთი არაპროგნოზირებადი სპორტია, ვერ გაიგებ იქ თუ ვინ გამოიმარჯვებს, თუმცა ჩვენ ფავორიტები, რომლებიც დავასახელე პირველ რიგში, ესენი არიან ოქროს მედლის და ზოგადად მედლის ფავორიტები, თუმცა არ არის გამორიცხული იქ სენსაციებს აცილებოდეთ 60 კილოგრამში, ასევე არის მეტოლი სოფლიო 2015 წლის ჩემპიონი. და უზბეკები არ უნდა გაუწყდეს, მასპინძლები არიან და ყველაფერს გააკეთებენ. უზბეკები მე ვიტყოდი რომ მათ ლიდერი ესე ვთქვათ გუნდში ყავთ ბობონოვი 90 კილოგრამში, თუმცა ყველა 90-ს მივხედავ ჩვენ ამინაირო. ყველა წონაში რაღაც შანსები რა თქმა უნდა აქვთ, როგორც მასპინძლებს, ისე ვიცით რომ ამ გუნდსათავეში დგას ჯარჯი ზვიადაური. კი ბატონო. ისე რომ ამ სპეციალისტისგანაც ბევრი სიურპრიზი და მოულოდნელობა შეიძლება იყოს. მოსალოდნელი, კი ბატონო. კარგი, გასაგებია 60 კილო ასე თუ ისე შევაჯამთ, ახლა ბოლომდე რო ჩავიდე დეტალებში, უბრალოდ გადაცემის ქრონომეტრაჟი არ გვეყოფა. 66-ზე გადავიდე და ჩვენ ვაჟა მარგველაშვილზე გადავიდეთ. კიდევ ერთი ძალიან გამოცდილი სპორტსმენი, მსოფლიოს ბრინჯაოს მედალოსანი, ევროპის ჩემპიონი, ევროპის არაერთგზის მედალოსანი და ასე შემდეგ. ვაჟას სხვა ტურნირებს არ ვთვლი ხა გრანდსლემებს, გრანპრის და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ტიტული აქვს და ძალიან ბევრი მედალი აქვს მოპოვებული. აი ვაჟასგან რა შეიძლება იყოს შენი გადასახედთან ოლიმპიადის ვიცე ჩემპიონი, მას თავარია კიდე ესეც დაგვავიწყდა, ხო? აი რა შეიძლება ვაჟიკოსგან იყოს მოსალოდნელი აღნიშნული მსოფლიო ჩემპიონი? ერთ რამეს ვიტყოდი დათო, რაც ზაზა კედელაშვილმა თავი დაანება ძიუდოს, როგორც ვიცით 66 კილოგრამში ასპარეზობდა ზაზა კედელაშვილი და მას შემდეგ უკვე ესტაფეტა გადმოიბარა ლაშა შავდათუაშვილმა. შავდათუაშვილი უკვე რადონის სპორტსმენი, ამაზე მივალთ ეხა ცოტა ხანში. არც გვისაუბარი ყველამ კარგად იცის, მაგრამ შემდეგი წონა ლაშას წონაა და მაგაზეც ვისაუბრებთ. აი ლაშას გადმოსვლის შემდეგ 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში ვაჟა მარგველაშვილი 2016 წელს, მე კარგად მახსოვს, 66-ში ძალიან გვიჭირდა ლიცენზიის მოპოვება რიოში, რიოსთვის, რიოს ოლიმპიურ თამაშებისთვის და ვაჟა მარგველაშვილმა შეუძლებელი შეძლო იმ წელს მოიგო ევროპის ჩემპიონატი, მოიგო გრანსლემები, გრანპრი, რა ვიცი, არაერთი ტურნირი მოიგო და შეიძლება ითქვას მედალსაც ველოდებოდი პირადად მე რიოში მისგან, თუმცა ოლიმპიადაა და აქ ვერ ვიტყვი იმას, რომ მოკლედ ერთი სიტყვით ვაჟა მარგველაშვილი ყველა ტურნირზე ფავორიტებში არის. Ну, მას რა თქმა უნდა ყავს ძლიერი იაპონელები წონაში, მემხედველობაში მაქვს მარუიამა და ჰიფუმი აბე. არიან ესევე 2015 წელს გახდა ბაულანი, კორეელი ძიუდოისტი. ესეთი ძლიერი ძიუდო ვიერუ არის მოლდაველი, კი, რეიტინგის ლიდერი ერთ-ერთი, კი ბატონო. მოკლედ ერთი სიტყვით ვაჟასგან ყოველთვის ყველა შეჯიბრზე უნდა ველოდოთ მედალს რა. და რეზო კიდე სიტყვა შეიძლება დათო ბოდიში, ეს სიტყვა შეიძლება ყველა ძიუდოისტზე მომიწიოს ამ სიტყვის გამეორება, თუმცა ამას ამის საფუძველი გვაქვს რა თქმა უნდა. და სანამ ლაშა შავდათუაშვილზე გადავალთ, კიდევ ერთხელ გავამეროთ 66-ში ვაჟა მარგველაშვილი დაისავს საქართველოს ეროვნული ნაკრების ღირსებას და როგორც შენახსენე ძალიან ძლიერი შემადგენლობა იქნება და მოიყრი 66-შიც თავს, თუმცა კენჭისყრაზეც ბევრი რამ იქნება დამოკიდებული კენჭისყრაზე.
ნახვალ იქნება და გვეცოდინება თუ როგორი ბადეები დაწყულდება. ჩვენ მიმოვიხილეთ 60 და 66 კილოგრამი წონითი კატეგორია, სადაც ჩვენი ძალიან ძლიერი სპორტსმენები იქნებიან წარმოადგენლები, ლუხუმჩხუმიანი და ვაჟამარგველაშვილი და მოუახლოვდით 63-ს. მოდით რეზო პირდაპირ ვთქვათ, ხო, ქართული ძიუდოს და არა მარტო ძიუდოს, ალბათ სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სპორტსმენი, ზოგადად ლეგენდა, მოდით პირდაპირ ვთქვათ, თამამად შეიძლება ამის თქმა, მოქმედი ლეგენდა, ლაშა შავდათუაშვილი. ეს ოქროს ბიჭი, ეს ძალიან მაგარი ბიჭი, რომელსაც აქვს ყველაფერი შეკრული. არის ოლიმპიური ჩემპიონი, არის მსოფლიოს ჩემპიონი, არის ევროპის ჩემპიონი, ოლიმპიადის ვიცე-ჩემპიონი და არ ვიცი ხა ძალიან შორს წავალთ მის ტიტულებს, რომ თავარი ეს სამეული შეკრული აქვს და თარასთავარი სამ ოლიმპიადაზე აქვს სხვადასხვა სინდის მედალი აღებული, რაც აქამდე არასდროს არც ერთ ქართველს არ გაუგეთებია. ხა ცოტა უხერხული იქნება ჩემგან იმის კითხვა, ლაშას გარას ველოდებით ამ მსოფლიოს ჩემპიონატზე, ველოდებით მხოლოდ ოქროს მედალს, თუმცაღა აქაც კონკურენცია იქნება ძლიერი. რეზო, ლაშაზე ორი ოდეს ითქვათ, აი რა შეიძლება, როგორ შევაფასოთ ეს ბიჭი? ლაშაზე უკვე ილაპარაკე დათო და შენ თვითონაც აღნიშნე, რომ უკვე ზედმეტია ლაშაზე საუბარი, ყველა მისის უკვე დიდმა თუ პატარამ თუ კაცმა თუ ქალმა თუ რას წარმოადგენს ლაშა შავდათუაშვილი, არა მარტო სპორტში, ზოგადად როგორც ელჩია ჩვენი ქვეყნის ოფიციალურად შეიძლება ითქვას. მას იმის გარდა, რომ სამი სხვადასხვა სინჯის მედალი აქვს ოლიმპიური თამაშების აქვს მოგებული, სამი ყველაზე სერიოზული შეჯიბრება აქვს ოლიმპიადა, მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატები მოგებული და ესეთი არც ერთ ქართულს არ აქვს. ანუ შეიძლება ითქვას ორგზის რეკორდსმენია და რეკორდსაც გააჩნია, რა რეკორდსმენი იქნება. Ну, лашас ехла შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, რომ კენჭის ყრაში თუ რამე გაუთვალისწინებელი არ მოხდა. ბადეები ესეა. იმ რვა საუკეთესო სპორტსმენი, რომლებიც განითესებიან, ამ შემთხვევაში ლაშას გაუმართლა, ვინაიდან ჰეიდაროვიც, ჰაშიმოტოც და ცენდოჩირიც მონღოლი. იქით ბადეში იქნებიან. იქით ბადეში ხვდებიან. ბადეში ერთ-ერთი გამორჩეული ძიუდოისტი აქ ეხლა ყველა ძიუდოის, რა თქმა უნდა, სერიოზულად უნდა მიხედონ ჩვენმა სპორტსმენებმა, ვინაიდან ძიუდოში როგორც წერან აღნიშნე არაფერი არ არის გამორიცხული და ყველა მეტოქესთან ეს მისი კონკურენტი იქნება თუ იმ ქვეყნის წარმომადგენელი იქნება, სადაც ძიუდო მაინდამაინც განვითარებული არ არის, ყველასთან სერიოზულად პირველივე წრიდან უნდა სერიოზულად პირველი მეტოქე. ნუ ამაზე დარწმუნებული ვარ, ლაშას არ შეიძლება და თავიდანვე ცოდინება და ბიჭებს გათავისებული ექნებათ. ერთადერთი ეს ნახევარფინალში წარმატების შემთხვევაში თუ ლაშამაც კარგად გაიარა თავისი შეხვედრები და აზერბაიჯანელებს ხავთ ესეთი ძიუდოისტი, რომელიც არის რუსტამ ორუჯოვი, ორივე ძიუდოისტი აზერბაიჯანელი აქ ფავორიტად არის და ზოგადად მე მინდა აზერბაიჯანის ნაკრებზე ვთქვა, რომ სერიოზული შემადგენლობით არის ჩასული, თითქმის ყველა ძიუდოისტი ვინც დააყენეს ყველას რაღაც შანსები აქვს მედლის მოპოვების. ხო, მაგრამ რეზო შენ იცი რა აღნიშნე, რომ იქით არიან ხო ეს ცენდოჩირის, ჰაშიმოტოს, იგივე ჰეიდაროვის, ანუ დახოცავენ იქით ერთმანეთს ესე თუ უხეშად რო ვთქვა და მე რომელიღაცა გადმო ჯერ ხო არ ვიცი, ანუ სიტყვაზე ჯერ თავარია ლაშა მივიდეს ნახევარფინალამდე და ან დიდი იმედი გვაქვს რომ მივადა იქიდან უკვე დაქანცული დაღლილი ერთმანეთში ნაჭიდავები სპორტსმენებიდან გადმოსული, ეს ალბათ ერთგვარი პლუსი იქნება. რა თქმა უნდა ლაშას უცეს პლუსი იქნება, თუმცა მე თამამად ვიტყვი, რომ ლაშა ესეთ ნიუანსებს არ აქცევს ყურადღებას, ყველასთან ჭიდაობს ისე როგორც უნდა იჭიდაოს, ყველასთან ერთნაირად ჭიდაობს და არ აქცევს იმას ყურადღებას, რომ იმანის შეხვედრები გაიარა და დაიღალა და ამ დროს მე უფრო დასვენებული ვარ და რაღაც. შეიძლება ითქვას პროფესიონალი ძიუდოისტია და მე რა ვიცი ესეთი ძიუდოისტი შეიძლება ითქვას არ შემხვდია რა. კი ბატონო. ლაშა შავდათუაშვილი 63 კილოგრამი წონითი კატეგორია, ჩვენ ლეგენდარული სპორტსმენი და ველოდებით უკვე სტარტიდან მესამე დღეს, ანუ 8 ოქტომბერს უნდა უგულშემატკივროთ უკვე ლაშა შავდათუაშვილს. და რა თქმა უნდა, ყველას ძალიან ძალიან დიდი იმედი გვაქვს იმისა, რომ იქიდანაც ამ მსოფლიო ჩემპიონატიდანაც მედლის გარეშე ჩვენი ლაშა არ დაბრუნდება. 81 კილოგრამი წონითი კატეგორია და ტატო გრიგალაშვილი, ჩვენი არსენა, როგორც ვეძახით, ხო, ძალიან მაგარი ბიჭი, ძალიან ტიტულოვანიც თამამად შეგვიძლია უკვე ამის თქმა და მებრძოლი, რაც მთავარია, მებრძოლი ბოლომდე რო იხარჯება.
ერთადერთი ძიუდო ინსაიდმაც დაწერა ოფიციალურ ოვებგორდმა შეფასებები გაკეთდა ზოგადად ამ სოფლიო ჩემპიონატის წინ და ერთ-ერთი იყო ტატო, რამდენიმე ქართველი ახსენეს, მაგრამ ერთ-ერთი იყო ტატო, ვისაც ბოლო პერიოდში გადამწყვეტი შეხვედრების რაღაცა ცოტა ესე ვთქვათ მომენტი დასჩემდა, წაგებებს გულისხმობ, თუმცა იყო რაღაცა ბოლოს გამოვასწორა და იქ კასესთან გვახსოვს ჩვენ იქ მოსაგები მოგებული აქვს. თუმცა ერთი ორჯერ მოხდა ისე, რომ ვერ განეწყო ფინალისთვის და მთავარი ორთაბრძოლისთვის. აი ტატოსგან რა შეიძლება ველოდოთ, რომელიც ჩემი გადასახედი და მე რას მიყვარდა საქართველოს პირველ არსთან მიწევს ხომ ძიუდოს წაყვანა, ყოველთვის ტატოს ჭიდაობა მემხიბლავს, იმიტომ რომ ზემოთაც ქვემოთაც ძალიან ძლიერია, ფეხითაც ხელითაც ყველანაირ იმ ასე ვთქვათ მოძრაობაში. რას ველოდები ტატოსგან ეზო? პირველ რიგში მე ვიტყოდი იმას, რომ ვერ დავითანხმები მოსაზრებას, რომ ტატო გადამწყვეტ შეხვედრებს აგებს. ეს მე ვიცი რა არასწორად მიმაჩნია, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მაგრამ ტატოს არც ერთი გადამწყვეტი შეხვედრა არ წაუგია, წააგო ბრძოლაში თუნდაც მოლაესთან, თუნდაც კასესთან მსოფლიო ჩემპიონატის პირველ. ეს იმას ანიშნავს, რომ გადამწყვეტი იყო და იმიტომ წააგო. Ну წააგო იმ წუთში, რაღაც მოლა იყო ძლიერი პერიოდში, კასე იყო მსოფლიოს ჩემპიონატზე იმაზე ძლიერი, თუმცა გადამწყვეტი არ იყო. 81 კილოგრამის ევროპის ჩემპიონატის ფინალი ხო გადამწყვეტი? კი ბატონო, და რა დღეში ჩააგდო? როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა თქვა სპორტსმენზე, რომლის ევროპის ფინალი გაქვს ნაყურები? არ შეიძლება, მე მაგას ვერ დავეთანხმები ვერანაირად. ხლა ტატო წონის ერთ-ერთი ფავორიტია, ამაშიც ორი აზრი არ არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ ოლიმპიური ჩემპიონია ჩასული ნაგასე, მოქმედი ოლიმპიური, რომელიც განთესილი არ იქნება, რეზო. კი ბატონო, ესეც არის განთესავებში არის. თუმცა მე წმულებული ვარ, ყოველასთვის მზად არის, მე მაინც ნაგასეზე მეტად უფრო კასეს მივიჩნევ ტატოს კონკურენტს. იგივე მოლაის? იგივე მოლაის, რა თქმა უნდა. რომელიც უკვე აზერბაიჯანის სახელით გამოდის. მესამე ქვეყნის სახელით ასპარეზობს უკვე ეს ძიუდოვისი. თუმცა ქვეყანას მნიშვნელობა არ აქვს, მე ფიქრობ მოლაი ერთ-ერთი სერიოზული ძიუდოისტია ბაქოს მსოფლიოს ჩემპიონატის გამარჯვებული 2018 წელს, ოლიმპიური თამაშების ფინალისტია და რა თქმა უნდა ტიტულები არაკლია და ერთ-ერთი ძლიერი ძიუდოისტია. თუმცა მე ვიტყვი, რომ მოლაის უფრო უნდა ეშინოდეს სტატუსი, ვიდრე ტატოს მოლაისი. თუნდაც ნაგასეს, თუნდაც კასეს, იმიტომ რომ კასე რა დღეში ჩააყენა ევროპის ჩემპიონატის ფინალში, ყველას კარგად მოგებაც არის და მოგებაც. შეიძლება რომელიღაც ძიუდოისტი ყოფილიყო კასეს მოწინააღმდეგე და კასე არ ყოფილიყო განწყობილი ამისთვის და რაღაც სიურპრიზი შეეთავაზებინა. მახსოვს მე ესეთ შეხვედრებიც, როცა ფავორიტებს ახალი გამოჩეკილი, მოდი ესე ხეშად ვიტყვი, ძიუდოისტებს როცა არ ელოდება ფავორიტი, ცუდღე შეაგდებს, მაგრამ იცოდა ტატოს ყველა პლუსი, ყველა მინუსი, ვიცი ტატო თუ რა დონის სპორტსმენია და ამ დროს მაინც ესე დღეს შეაგდებს ტატო გრიგალაშვილი. Ну ერთი სიტყვით, ფავორიტები უკვე თქვის, ესევე უნდა ვთქვა ფუჯივარაც, რომელთანაც წაგებული აქვს ტატოს პარიზის ფინალი, თუმცა მე არც მოლაესთან წაგებას, არც კასესთან და არც ფუჯივარასთან წაგებას სიმალე გითხრა არ ნორიულობ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ უფრო მეტად განეწყობა ტატო იმისთვის, რომ ის ანგარიშებია გასასწორებელი ამ სპორტსმენებთან და დარწმუნებული ვარ, რომ გაასწორებს კიდევაც. ძალიან კარგი იქნება და ყველას გაგვიხარდება, ბუნებრივია და ტატოსაც ახლა უნდა ვახსენოთ ალბა ირაკი ჩამოდის. კი, იგივე ვანო რევაზეშვილი. კი ბატონო, შმიტი არის ბრაზილიელი, ძალიან ძლიერი ძიუდოისტი. მაგრამ შმიტსაც სერიოზული დღე აყარა ტატომ. კი, კი, დევიტი არის და ესეთი სპორტსმენები არიან, რომლებიც საკი მუკი არის მსოფლიოს ჩემპიონი 2019 წელს. ვერც სიტყვით სერიოზული. არ არსებობს მანწონა, რომ სერიოზული კონტინგენტია 81 კილოგრამი კატეგორიაში, როგორც ყველა წონით მოდი ესეთ ერთ-ერთ კბილ ლუკმას მივადეკით ხო ჩვენთვის, ქართველებისთვის. 90 კილოგრამი წონითი კატეგორია, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს არის ქართული წონითი კატეგორია, ქართველების წონითი კატეგორია და ეს არაერთხელ დაგუმტკიცებია ოლიმპიურ თამაშებზე, მსოფლიო ჩემპიონატებზე, ევროპის ჩემპიონატებზე და ასე შემდეგ. ყველაზე ასე ვთქვათ გამორჩეული, არავის არ ვაკრინე, ბუნებრივია, მაგრამ ყველაზე იღბლიანი ასე ვთქვათ, განსაკუთრებულია 90 კილოგრამი და ამიტომაც ჩვენმა ნაკრებმა და მისმა მწვრთნელმა გადაწყვიტა სწორედ ეს ერთ-ერთი წონა ყოფილიყო, რომელიც უნდა გაეორებინა. ლაშა ბექაური და ლუკა მაისურაძე.
ოლიმპიური ჩემპიონი მოქმედი და მეორე ევროპის მოქმედი ჩემპიონი. ანუ როგორი მძიმე არტილერიით მივდივართ, როგორი სერიოზული ბიჭებით მივდივართ და როგორ სწოვებთ კიდე. ხო და ანუ და როგორ სწოვებთ ბექა ღვინიაშვილს, რომელიც სხვათაშორის აქვე უნდა აღვნიშნოთ და უთხრა ჩვენს რადიო მსმენელს, რომ გუნდურ ჩემპიონატში, გუნდურში დაგვეხმარება სწორედ ბექა ღვინიაშვილი, ანუ წასული იქნება წავა ტაშკენტში და ბექაც იქნება გუნდთან ერთად, ოღონდ ის მონაწილეობას მიიღებს გუნდურ მსოფლიო ჩემპიონატში ბოლოს ასპარეზო დღეს. Ну, ай ამ ორ სპორტსმენზე იყოთ ხო, წეგან თავიდან გადაცემის დასაწყისშივე ვახსენეთ ხო, რომ ну, ალბათ ბექას პირად გულ შემატკივრებს, თუნდაც რამოდენიმე ნეიტრალურ გულ შემატკივრებს ჰქონდათ შეკითხვები, რომ აი რატო დაუშვათ ის, რატო ეს, რატო ეს. მაგრამ როგორია ახლა შენ წარმოიდგინე ლაშა ბექაური, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი გაუს ამ ტრავმების გამო და შემდეგ ოპერაცია თიაქა გვახსოვს ყველაფერი ხო? მაგრამ ლაშა ბექაური წავიდა გასახურებელ მოსამზადებელ ტურნირზე და 4 შეხვედრა მოიგო ყველა ვადაზე ადრე იპონით უმარტივესად, ну, წნარესად, უმშვიდესად და ნელ-ნელა შევიდა ფორმაში. მე ვნახე ვიდეოებს, მე ვნახე მისიას Facebook Live-ებს და ანუ რადონეზე ემზადება და როგორი განწყობით მის ლაშა ბექაური. იგივე იყო მაისურაძეც, რაღაცა პერიოდი გაუწდა მასაც. ეხა იტალიაში ტურნირზე ჩავიდა, ვერცხლი აიღო, მაგრამ ევროპის მოქმედი ჩემპიონია. ძალიან მაგარი ევროპის ჩემპიონატი გაიარა, ასე ვთქვათ, ერთი ამოსუნთქვით და ძალიან ისეთი იქნებოდა რთული, ხო? ეხა ევროპის მოქმედი ჩემპიონი დატოვო ნაკრებს მიღმა. აი ამ შეფასებაში, აი როგორ შემოხვალ რეზო და რამდენად დადებითად შეაფასებ იმ გადაწყვეტილებას, რაც გუჯეჯიანმა მიიღო ღვინიაშვილი გარეთ და ეს ორი ნაკრებში. თავიდანვე ვეტყვიდათ, რომ აბსოლუტურად ძალიან რთული ემოციების წინაშე იყო ლაშა გუჯეჯიანი და სამი შეიძლება ითქვას ახლა მიუხედავად იმისა, რომ ლაშა ბექაური ოლიმპიური თამაშების ჩემპიონია, ლუკა მაისურაძე მოქმედი ევროპის ჩემპიონია და ბექას ასეთი ტიტული აქვს, არც მეორე, შეიძლება ითქვას სამი თანაბარი ძიუდოისტი ყავს 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში და ამად გარდა კიდე ყავს ამაზე არც ისე ნაკლები ძიუდოისტები, თუმცა ეს სამი ძიუდოისტი გამოკვეთილია ამ წონით კატეგორიაში და ძალიან რთული ამოცანის წინაშე იყო წეგანად თქვი ნაკლების უფროსი მწვრთნელი. თუმცა ალბათ როცა არ არის საშუალება რომ დააყენო მესამე ძიუდოისტი, თორე დარწმუნებული ვარ ალბათ რომელიღაც წონას მოვაკლებდა და სამივე დააყენებდა. კი. ბექამ ბოლო შედეგები ისე სიაჩვენა რომ ისე იასპარეზა ბოლო გრანსლემებზე და გრანპრიზე, რომ მართლა დააფიქრა ლაშა გუჯეჯიანი, რომ რომელი ძიუდოისტი წაეყვანა. მე რა თქმა უნდა წარმატებას ვუსურებ როგორც ლუკას ისევე ლაშას და კარგია ერთი რამე, რომ თუ რამე ისეთი გაუთვალისწინებელი არ მოხდა ამ 8 ფავორიტში, რეიტინგის ფავორიტებში ესენი განთესილები არიან და კარგია რომ ერთმანეთს არ ხვდებიან ფინალამდე. თუმცა ფინალამდე მათ აქვს ესეთი ძიუდოისტები, რომლებიც თუნდაც მეჰდიევი ავიღოთ, თუმცა თუნდაც ბობონოვი ავიღოთ, სილვა მორალესი და ასე შემდეგ, იგივე ვანტენდი, ესეც მსოფლიოს ჩემპიონი. აი მომკალი და არავისი არ მეშინია. აი როცა უი ესეთი ქართველი ყავს, აი საერთოდ არ მეშინია, აი ის სამოთხოვნელი აღარ. მაინც გასათვალისწინებელი არიან და თუმცა მიუღდან ახლა ლუკამ ბოლო ევროპის ჩემპიონატზე ისეთი ჭიდაობა აჩვენა, რომ მე მაგალითად არ ვიცი რა, ისე აზროვნებდა, ისე სუსხვა ლუკა მაისურაძე იყო, ხო აიღო მესამე ადგილი, აიღო მაგალითად 91 კილოგრამ წონით კატეგორიაში მსოფლიოს ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. სუსხვა იყო იმ პერიოდში, სუსხვა გახდა უფრო. დაღვინდა ასე ვთქვათ. კი, აზროვნებით უფრო, მით უფრო აი სხვა სტილი ჰქონდა და სუსხვა სტილზე გადავიდა და როგორც ხედავთ ამ სტილმა გაამართლა. ლაშა ბექაურზე ლაპარაკი ზედმეტი, იმიტომ რომ არაფერი დაფერთხილი არ შეუხვევლია. ნახევარი კაცი იყო ფაქტიურად ჩასული ახლა მხარი, ყველა ვიცით რომ ერთად მიყავდა რეზო პირველ არხზე ეს რეპორტაჟები ის ოლიმპიადა და ყველას გვახსოვს ხო, მართლა ცალი ხელით მოიგო პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით, აი შეხვეული ხელით მოიგო ოლიმპიადა. ამ 21 წლის ბიჭმა. ანუ ლაშასგანა ძალიან ძალიან ბევრს ველოდებით. იმედი გვაქვს რომ ყოველას რა იმედგაცრუებები არ იქნება. რა თქმა უნდა, რაღაცა მოხდება, რაღაცა ბოლო ხდება, ძიუდოა, სპორტია, ბოლო წამებზე რაღაცა მოდუნება, მაგრამ ვიცი რომ მობილიზებული იქნება მთლიანად ჩვენი ნაკრები და კიდევ ერთ გაორებულ წონაზე მივედით. ლივარლამ ლიპარტელიანი, ლიპო პროფესორი, როგორც მას არ ჩვენ არ შევარქვით.
სოფლიომში არ ყოფ, სოფლიო ძიუდოს ასე თქვა ელიტამ და კოჰორტამ შეარქვა. აბსოლუტურად სწორი საქმე. ჩვეულებრივად ძიუდოს პროფესორი. და ამომავალი და უკვე ამოსული ვარსკვლავი, მოდი პირდაპირ თქვათ, ილია სულამანიძე, აი ეს გაორებული ზონა 100 კილოგრამამდე ზონითი კატეგორიის ლიპოს რაც აკლია, აი ეს ორი დიდი ტურნირია, ოლიმპიადის, ოლიმპიური ჩემპიონობა და მსოფლიო ჩემპიონობა. აგერ კარს მოვადგენს მსოფლიო ჩემპიონი, თორე ლიპოს იმდენი ტურნირი აქვს მოგებული, რომ შეიძლება ერთი დღე არ გვეყოს ყველა ისი ტიტული რო ჩამოვთვალოთ და აი ეს, რასაც ქვია მარილის მოყრა, ხო, ჩვენებურად რო ვთქვათ. და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, ახლა ლიპო უკვე აღარ არის პატარა ბიჭი, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ისეთ ასაკშია, რომ უკვე თურამე აეხლა ბოლო მომენტებში და ბოლო ასე ვთქვათ შანსები უნდა გამოიყენოს მაქსიმალურად. მე ვიცი რომ ეს ბოლო არ იქნება და კიდე ეცდება, მაგრამ მაინც ერთ-ერთი ბოლო შანსია. აი რა სიტყვი იგივე ლიპოზე და ნუ ახალგაზრდა ძალიან იჭიერი ილია სულამანიძე, რომელიც სოფლიოს ბრინჯაოს მედალოსანია და არაერთი ტურნირის მედალოსანი და გამარჯვებული ზოგადად, ხო? კი ბატონო. Ну, а შეიძლება ითქვას, პირველ რიგში მე მადლობა მინდა გადაუხადო ვალამლი პარტელიანს იმისთვის, რომ მან გადაწყვეტილება შეცვალა ოლიმპიური თამაშების შემდეგ და რო აპირებდა წასვლას, ისე დაბრუნდა და მე დარწმუნებული ვარ, არა მარტო ქართველი გულშემატკივარის გული გაახარა მსოფლიოში, თუ ვინმე ძიუდოთი ინტერესებული, ყველას უყვარს ლიპარტელიანი პიროვნულათაც და ასევე როგორც სპორტსმენი, როგორც ძიუდოისტი და ამისთვის კიდევ ერთხელ მინდა ლიპოს მადლობა გადავუხადო, რომ იმ სიამოვნებას არ მოგვაკლო, კიდე გაგვიგზელე ეს სასიამოვნო წუთები ის შეხვედრებიდან რომ მივიღებთ. Ну, ორივე რო ფავორიტია ამ წონაში, ეს ამას რა თქმა უნდა ჩემი დასტური არ უნდა ხელი. თითქმის ყველა ძიუდოისტზე ვთქვი, ფავორიტები არიან მეთქი და ალბათ ძიუდოს არც სტაჟიანი გულშემატკივარი, არც ჩახედული და არც ზოგადად ვინც ძიუდოს უყურებს, არ დამცინებს, რომ ყველა ძიუდოისტი შეუძლია მედლის მოპოვება და ყველა ფავორიტები არიან. კი ბატონო. კი ბატონო, ანუ იგივე სულამანიძე და იგივე ლიპარტელიანი დღეს 100 კილოგრამში უძლიერესი ძიუდოისტები არიან, როგორც ქვეყნის, ესევე მსოფლიოში. თუმცა მათ ყავთ ისეთი ძიუდოისტები, რომლებიც რომ რა თქმა უნდა სერიოზულად იგივე ფონსეკა თუნდაც ყველა ფეხბურთელი. გინდათ ფონსეკა ავიღოთ, გინდათ ნიკო შერაზადიშვილი ავიღოთ, გინდათ კორელი ავიღოთ, ელნაჰასი, პარჩიკი, რა ვიცი, არაერთი ძიუდოისტის ჩამოთვლა შეიძლება. Ну, ერთი სიტყვით ბრძოლა მოუწევთ ორივეს, დარწმუნებული ვარ, მართლა საბრძოლო ექნებათ და იმაშიც დარწმუნებული ვარ, ისინი არაფერს არ დაიშურებენ იმისთვის, რომ მედლები წამოიღონ და წარმატებას უსურებ. და ბოლოსკენ უკვე რა თქმა უნდა და ბოლოსკენ ძიმე წონითი კატეგორია პლუს 100 კილოგრამი გურამ თუშიშვილი, ჩვენი მსოფლიოს, ევროპის ჩემპიონი, არაერთი ტურნირის გამარჯვებული, გურამისგან ყოველთვის აი განსაკუთრებული განწყობაა ხოლმე, ხო, თუშიშვილი როცა გამოდის, როცა ჭიდაობს, აი ყოველთვის ელოდები, რომ რაღაცა ეს ექსტრაორდინალური, რაღაც არაორდინალური უნდა გააკეთოს, თავისი შახტომები, თავისი გდებები და ძალიან ლამაზი სტილი აქვს. განსხვავებული ძიუდოისტია მძიმე წონის კატეგორიაში. სიამოვნებას ვიღებთ ხოლმე მისი ჭიდაობისგან. აი გურამის ფორმაზე რა ვიცით, როგორ ვიცით და რას ველოდებით, აქაც იგივე ანალოგიური კითხვა არის. გურამი ვიცი რომ კარგი ფორმაშია და თუმცა ვიცი რომ წელის ტკივილი აწუხებს, ესეთი სერიოზული არა, მაგრამ მაინც აწუხებს, თუმცა ამაზე დარწმუნებული ვარ, რომ გახაბრიშვილი იზრუნებს და მწყობში იქნება გურამი თოვლის შეხვედრის ჩასატარებლად. ну гурамиц ეხლა ვიცით რომ ევროპის ორგზის ჩემპიონია, მსოფლიოს ჩემპიონია, ოლიმპიური თამაშების ვერცხლის მედალოსანია, ну ტიტულები არც მასაკლია და ყოველთვის ეს ფავორიტებში არის, სადაც რომელი შეჯიბრიც არ უნდა იყოს. ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა ფავორიტის რანგში ჩადის. კარგია ის რომ ერთი საფიქრებელი აა როგორც ვთქვი ტედი რინერი ხო ჩანსინელია ტურნირიდან, კი ბატონო, ეს უკვე რა თქმა უნდა ჩვენთვის დიდი პლუსია და კარგი გვეყოლება, ხო, კარგი. აი კარგი მართლა მინდა რომ ყავდეს, კარგი მართლა მინდა რომ ყავდეს, იმიტომ რომ ჯავრები გვაქვს აყარები, ხო, კი, აუცილებლად რა, აუცილებლად და დარწმუნებული ვარ რომ იყის კიდევაც ჯავრებს. Ну, არიან აქ ეხლა ესეთი ძიუდოისტები, იგივე რახიმოვი ავიღოთ, ტაჯიკი. ტაჯიკი, კი, მაგრამ სადაც იჭერს მაგ რახიმოვს ყველა. არა, კი, კი, იგივე ხამო, იგივე მეიერი არიან ძიუდოისტები, რომლებიც რო სერიოზულად დარწმუნებული ვარ, სერიოზულად ემზადებიან მსოფლიო ჩემპიონატისთვის და იქ ადვილი გასეინება არც ერთ ძიუდოისტს არ მოუწევს, გინდა ქართველი იყოს, ვინც გინდა ის იყოს. გასაგებია რეზო და აი ბოლოსკენ უკვე რეკლამაზეც უნდა გავიდეთ, კიდევ ერთს არ რეკლამოჭრაზე და უცებ აი მოკლედ რო შევაფასოთ,
შენ როგორც იუდოში ძალიან ჩახედულმა ადამიანმა რთულია რა თქმა უნდა პროგნოზების გაკეთებას არ გთხო, მაგრამ აი მისაღები ისეთი შედეგი რა შეიძლება იყოს სოფლიო ჩემპიონატზე, რომ საქართველოს ნაკრებმა და პირად აი ჩვენს მე შენს რო დაუშვათ ყმაყოფილები და აი რა არის შენთვის ეს მისაღები შედეგი? აი მე მესმის რთულია, ხა მეც რო დამესვან იგივე კითხვა გამიჭირდება პასუხისგაცემა, მაგრამ აი ბედლების რაოდენობა ან ჩემპიონი, აი რა იქნება ქართველებისთვის მისაღები? Ну я себе витყოდი ხოლმე ყოველთვის უკმაყოფილების გრძნობა გვაქვს ქართველებს ძიუდოისტებისგან, რამდენი медаლიც არ უნდა მოიპოვონ, უფრო მეტი გვინდა, მაგრამ მე ერთი რამის თქმა შემიძლია დარწმუნებული ვარ, არც ერთი ძიუდოისტი ჩვენ ახლა გოგოებზეც არ ვისაუბრია. ეთო ლიპარტელიანი და რა თქმა უნდა სოფიო სომხიშვილი 57 კილოგრამში, ეთო ძალიან იჭერი გოგონა, არა უკვე დიდებში ასე თქვა შეაბიჯა და არაერთი ტიტული მოიპოვა და медаლი მოიპოვა და სოფიო სომხიშვილი კიდევ ერთხელ ძიმე ზონით კატეგორიაში მათაც რა თქმა უნდა წარმატებას უშვა. აი ამ 11 ძიუდოისტიდან მე ყველასგან ველოდები მეტას და თუ არ ვიცი ახლა ვის როგორ გამომართლებს აქ უკვე იმაზეც არის. ეს ქართული ოპტიმიზმი ჩართე ახლა თუ რა? არა, არა, რეალობა რა, ახლა წეგანაც თქვი, რამდენი ევროპის ჩემპიონი ყავს, სამი მსოფლიოს ჩემპიონი ყავს, ოლიმპიური ჩემპიონი ყავს გუნდში და როგორ შეიძლება ამ გუნდზე წარმატებაზე არ იფიქრო, როცა ესეთი მთავარი ფინალიც აღავთ და გუნდი ოპტიმისტურად არის განწყობილი და ამას მე ნამდვილად ჩემი შეიძლება სუბიექტური აზრი იყოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამ 11 ძიუდოისტიდან 11-ვეს აქვს შანსი, რომ медаლი მოიპოვოს და შეიძლება 11-ვემ ვერ მოიპოვოს, თუმცა медаლების რაოდენობა მე მგონია თავს არ დაზოგავს არავინ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო. რევას პაპუკაშვილი იყო ძიუდოს ექსპერტი და პლუს ამას ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი. სტუმრად მე მგონია რომ საინტერესო საუბარი გამოვიდა, ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდე და შემდეგ ბლოკში უკვე ვისაუბრებთ სამბოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტთან სოსო ლიპარტელიანთან ერთად, ასე რომ არ გადართოთ, ძალიან მალე დავბრუნდებით.